წარმოგიდგენთ 2022 წლის ბოლო კვირის სოტბისა და კრისტის გამორჩეულ გაყიდვებს. Joaillerie. Მოცემულ კოლექციაში ბელპერონის, ბუავინის, ბულგარის, კარტიეს, ჯარისა და ვანკლიფის სამკაულები არის წარმოდგენილი. Ამასთან ორი მნიშვნელოვანი ანტიკვარული სამკაული, 12,284,000 კარატიანი კოლუმბიური ზურმუხტის განსაკუთრებული გულსაკიდით, უმნიშვნელო ზეთით და დახვეწილი ბუნებრივი მარგალიტისა და ბრილიანტის გულსაბნევით. ომის შემდგომი თანამედროვე ხელოვნება. Აუქციონში ნაჩვენები იყო დღევანდელი ყველაზე მნიშვნელოვანი და მოთხოვნადი ომის შემდგომი ნახატები თანამედროვე მხატვრების მონაწილეობით. Ამ შერჩევაში წარმოდგენილია ჟან-მიშელ ბასკიას, კით ჰარინგის, ენდი ვორჰოლის, ერნი ბარნსის, ლინ დრექსლერის და სხვათა ნამუშევრები. ჯამში აუქციონზე გაყიდული საქონლის ფასმა $7,000,000 მიაღწია. უძველესი ილუსტრირებული ხელნაწერები და წიგნები. Ეს უნიკალური შუა საუკუნეებისა და რენესანსის ხელნაწერები მოიცავს მე-11 საუკუნის ბიზანტიურ მინიატურებისა და მდიდრული წიგნების კოლექციას, მნიშვნელოვანი ევროპული კერძო კოლექციიდან. ავტოგრაფების განყოფილების ცენტრში ვხვდებით მოცარტის ხელნაწერ ფურცელსა და კომპოზიტორების წერილების კოლექციასაც. Ამ ნაწერების საერთო ღირებულებამ $5,500,000 შეადგინა. აზიური კულტურა ხელოვნებაში. Გაყიდვაში წარმოდგენილი იყო უამრავი მნიშვნელოვანი ბუდისტური სკულპტურა, ნეფრიტის ჩუქურთმები, კლასიკური და თანამედროვე ჩინური ნახატები, ფაიფური, ტიხრული მინანქარი და ავეჯი. ხაზგასმულია მე-16-მე-17 დინასტიის განსაკუთრებული მოოქროვილი ბრინჯაოს ბუდისტური ტრიადა, რომელიც თითქმის $2,000,000 გაიყიდა. მასთან ერთად კი შივა ნატარაჯას მნიშვნელოვანი ინდური ბრინჯაოსა და ბუდა შაკიამონის იშვიათი ნეპალის მოოქროვილი ფიგურა.